ყოველთვის არის შანსი, რომ გაახალგაზრდავდე. როდესაც მოდი შემოდგომა. მოდი დავიწყოთ, დაიწყო შემოდგომა, ის კი სექტემბერი, ოქტომბერი, ნელ-ნელა მშვიდობიანად გაიარა, მაგრამ ნოემბერი ვიცით, რომ აი უკვე ჩათვალ ზამთრის სიცივეებია და კანი უნდა შევამზადოთ, ხო? რა ხდება ამ პერიოდში, როგორც კი, ესე იგი, რუჯი აღარა, პიგმენტური ლაქები უკვე რომელიც ზაფხულში შევიძინოთ, უკვე თავსი ჩენს და გვეტყობა და ფიქრობ რა გავუკეთოთ, რა ხდება? ხდება ძლიერი სახის კანის გამოშრობა და ესეთი შეგრძნება გაქვს რა დღეს დილასაც, ხო, რომ ავდექი მეჭიმებოდა მთელი კანი და ეს არ არის კარგი ნიშანი, თქვენ არ ახალგაზრდავდები და სახის კანი არ გეჭიმებათ. გამომშრალია, გადაჭიმული და აპირებს, რომ რა ქვია, ნაოჭების ფორმირება დაიწყოს. მე მაქვს წრილ-წრილი ნაოჭები. მეც მაქვს და ძალიან კარგი არის მომწონს ნაოჭები. ჩვენ ამ ნაოჭებზე არ ვლაპარაკოთ, ჩვენ ვლაპარაკოთ პრევენციის გზებზე, ხო? არის თავის მოვლის საშუალებები, რომელიც გვეხმარება ამ სეზონზე, რომ რაღაცნაირად ეს კანისთვის ძლიერი დარტყმა, რაც მოაქვს გვიან შემოდგომას და ზამთარს, რაღაცნაირად შევამსუბუქოთ, მოდი ასე ვთქვათ რა. და დღეს არის ჩვენთან ევროპული ბრენდი ავერსის ექსკლუზიურად წარმოდგენილი დერმედიკი, რომელიც არის ევროპული, როგორც თქვი, ძალიან სანდო და კარგი ბრენდი. მისი სპეციფიკა კი არის იმ ამბავში, რომ აი ზუსტად ამ გძნობიარე გამომშრალი კანისთვის არის იდეალური და ეხმარება კანს, რომ აი ეს ბალანსი, რომელიც ჭირდება, რომ აღიდგინოს, ხო? არის არაჩვეულები აქ. კი, მითითებულიც არის თერმუწყლებზეა დამზადებული და მათ შორის ტორჩები, შამპუნებიც თმის, კი, კი, მაგრამ მე ვეძებ ბამბის ფირფიტები არის, რომელიც გამწვენდი არის, ტონიკები არის, არაჩვეულებრივ ვერ ხედავ უბრალოდ აქ, რომელიც გეხმარება კანის ტონირებაში და აი ბალანსის აღდგენაში. ეს პროდუქცია ყველა, ესე იგი, სათითაოდ რაც კი შედის თმის მოვლიდან დაწყებული, სახის გამწვენდი იქნება, დამატენიანებელი იქნება, მაკიაჟის ყველა პროდუქტი არის მიმართული იმისთვის, რომ აი აღადგინოს ეს ბალანსი და რაც ძალიან მნიშვნელოვანია. მოყევით თქვენი კანი როგორ რეაგირებს ამ სეზონზე? ჩემი კანი, ხო, როგორც თქვი, საკმაოდ გამომშრალია და აი მითითებულია, რომ ეს ხაზი და ბრენდი თვითონ, ხო, შეიცავს 4 ფორმის ჰიალურონის მჟავას და ღრმადატენიანებს, არბილებს, კანს ანიჭებს სიგლუეს. შრატი გამოიყენება, ეს არის შრატი, ხო? თუ არ ვცდები, სულ საჭირო არის, ხა არ ფიქროს მაყურებელმა, რომ რაღაც პატარა მოცულობა რეალურად გჭირდებათ. იცი, რამდენი, 1 ან 2 წვეთი. ცოტა, ხო? და ნოტიო კანზე. კი, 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 კი. ღრმა დატენიანებს. კი, 1 ან 2 წვეთი და დღეში ერთხელ საკმარისი და ძალიან ღრმა დატენიანება მოყვება სერუმს და ესეთ იდეაში ყოველთვის ძალიან კარგია, როდესაც გაქვს აი ესეთი სერუმი და ნახე, მზისგან დამცავიც არის ნიუცა. ყველაზე აქტუალური თემაა უკვე ხა დამცავები. და ესეც 4-მაგი დაცვის ეფექტით გამოირჩევაო, ასე ამბობენ ავერსის წარმომადგენლები. გვიცავს UVA და UVB ინფრაწითელი და ლურჯი სინათლისგან და ყველა ტიპის კანს უხდება თურმე. გოგოებო, რას დაგვაკლებ შემოდგომა და კანის სიმშრალე, როცა ავერსი ჩვენს გვერდშია და დერმატიკი გვაქვს. რატომ? ეხლა გეტყვით. მარტო კანზე რო გვაქვს ხოლმე აქცენტი, ქალისთვის ყველაზე ლამაზია, ყველაზე პირველი თვალში გაგეცემა თმა. ხშირი თმა, ლამაზი, რომელსაც ასევე მოვლაჭირდება. ერთი ფასი აქ როგორ არის, ოფიკო? ერთი ქალის ფასი თმა აქო. ასე ამბობენ ხანდახან. ამიტომ მე ვიყენებ დერმატიკს. გაწყვეტინა სოფიკო, ჩვენმა პროდიუსერმა თქვა, სამივეს მსგავსი თმა გაქვთ. მადლობა. ვიყენებ ამ შამპუს, მეგობრებო, ჯერ არაჩვეულებრივი სუნი. აი, რომ დაწმუნდეთ, ნახეთ, რაღაცა სიჯანსაღის და რაღაცნაირი გაზაფხულის სუნი აქვს ამ შემოდგომაზე. აი, სახელს ამართლებს. ასევე დამზადებულია თერმული წყლებისგან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ კანის სიმშრალე ისევე როგორც სახეზე ძალიან იგრძნობა თმაზე და თერწყლიშება, კალპის სიმშრალე იწვევს თმის ცვენას, იწვევს ქეტლს და ათას რაღაცას, მოკლედ. ამიტომ ეს თერმულ წყლებზე დამზადებული შამპუნი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გამოიყენოთ. გამოვარჩევდი სწორედ აღნიშნანი ნუცამ ქერტლის შამპუნს. გარდა ამისა, ფოლიკულების გამაძლიერებელი შამპუნიც აქვს დერმატიკს, ესე ძალიან მნიშვნელოვანია და დაკავშირებულია თმის ცვენასთან და თმის ცვენის საპრევენციოთაც შეგიძლიათ გამოიყენოთ. ანუ ქერტლის
پولیکوله بیزگاس هم اگر بله شه سبب میشه میست. ای اوش حالا درد سه تلو برای کوبت تمازه خو ایدهش دلیم برو میخرس ویسوام خو در اگه تا کندیشنری تالب و بک میخ آره تو گین داره کندش جان سری دلام زیت ما تمیز پولیکولی تون دایت کرد از کالب اون دایی خو مورلی آخ خت با پر میره با تمیز پولیکولیس آخی تن داد اما ویدش جان سری داد زلیریت ما شه سبب میشه اسیک نبا آره چوله بروی سشواله بده اون دایی خو اصلا ای سرولی اسورتیمنتی رو من از آخ چون تناریس آرمود کنیلی آره زودت آم سезонیست ویس ایدیالوری تا راست تواری است اگه هیدرولیپیدوری باریاری سخت کننده است از قبض خلفرات آره زلیانش نوان ایسوق از همه دیتینوی سه تیترمینی آره شربا مقرب ولی دایب نیست مگم ایدیاش از نیش نوست این مثلا ایس کاموش رالی مارتی ویسیت قبی داخل خو قابس تو کاموش رالی کنی و تا آم پروductیس مشوره بید مارتی و دایت نیا تا برا تروان رکلامه گاویدت رکلامیست شمدک آتسیو دادا گتبوبیس سیستم ازوی ساوبرفت روگور مووارد ماس چارتویس پروسسشی رسمی وکسیوت اورد غبادا رستاری ارهاوند گاویتوالیست اینترام خارجی ایقاس اپکتوری دا شوام سیرت اونیش دوارسیو